მოგესალმებით, გასნობთ რომ საგარეო საქმეთა სამინისტრომ განაახლა რეგულარული შეხვედრა მედიასთან. Bodis ghicit romes titi ghnis pauza gamoguvida, magram gampirobebuli iqo svadasva mizezebit. Amjamat chveni shekhvedrebi ikneba regularuli qovel or shabats 11 saatze formati aritsvleba, kholot dghevandeli shekhvedris dgis daqebis dro aris shetsvlili, amaze mekvemot mogaxsenebt. Mediastan briefingi sahit qovelkvireul shekhvedrebs gamartaven ministris muadgilebi saqiroebis shemtkhovashi titon ministris tsarsgeba tkuen sinashe garda amisa tu ra tematika aris inkvirisvis mishnolovani imis da mikhodvit shesadzlebelia rom sagareo sakmeta saministros magali tanamdeobis pirebi sagangebo davaleba tolchebi da aseve svadasva departamentis khemtsvanerebi ასევე წარსმენ თქვენს წინაშე. Ბრიფინგის დროს შეჯამდება წინა კვირაში ჩატარებული ღონისძიებები, ის მნიშვნელოვანი მოვლენები საგარეო პოლიტიკის მიმართულები და ასევე თქვენ გეცნობებათ მომავალ კვირაში დაგეგმილი მნიშვნელოვანი შეხვედრებისა და ვიზიტების შესახებ და ასევე იმ გეგმების შესახებ, რომლის განხორციელებასაც საგარეო საქმეთა სამინისტრო აპირებს. Ეხლა იმის შესახებ, თუ რატომ დღეს 10 საათზე ჩვენი დღევანდელი შეხვედრა, მოგახსენებთ რომ ამ ბრიფინგის შემდეგ მე ჩემს კოლეგებთან ერთად, ანუ იმ გუნდთან ერთად, ვინც აწარმოებს მოლაპარაკებას ევროკავშირის ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით, მივემგზავრებით ქუთაისში, სადაც ჩვენივე მოთხოვნით ჩანიშნული არის სამი კომიტეტის საგარეო ევროინტეგრაციის და თავდაცვის კომიტეტის შეხვედრა ევროკავშირის ასოცირების შეთანხმებასთან მომლაპარაკებელ გუნდთან. Ჩვენი ეს თხოვნა პარლამენტისადმი განპირობებულია იმით, რომ ჩვენ შევდივართ გადამწყვეტ ფაზაში, ანუ დასკვნით ფაზაში ევროკავშირთან მომლაპარაკებებში და აქედან გამომდინარე გვსურდა, რომ საკანონმდებლო ორგანო საქმის კურსში ჩაგვეყენებინა თუ რა სტადიაში ვიმყოფებით მომლაპარაკებებზე. Თუმცა საკანონმდებლო ორგანო მუდმივად ყოველი მოლაპარაკების რაუნდის შემდგომ იღებდა ჩვენგან აღმასრულებელი ხელისუფლებისგან, მთავრობისგან ინფორმაციას მოლაპარაკებების თაობაზე. Ასე რომ სწორედ ამით არის განპირობებული დღევანდელი შეხვედრის 10 საათზე გადმოტანა. Მე ორი ოდე სიტყვით შევჩერდები ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების მნიშვნელობაზე და იმაზე, თუ რა ეტაპზე გადავდივართ ჩვენ ამ კვირაში. Მე მივემგზავრები იმ გუნდთან ერთად, რომელიც მონაწილეობას იღებს მოლაპარაკებებში ბრიუსელში, სადაც ჩვენ გვექნება მოლაპარაკებების მე-14 რაუნდი. Როგორც მოგიხსენებათ, ასოცირების შეთანხმება ჩაანაცვლებს საქართველოსა და ევროკავშირის შორის 1996 წელს დადებულ პარტნიორობის და თანამშრომლობის შესახებ შეთანხმებას და შექმნის თანამშრომლობის ახალ სამართლებრივ ჩარჩოს. თანამშრომლობის შეთანხმებასთან შედარებით ასოცირების შეთანხმება არის უფრო ბევრად ძლიერი, ყოვლის მომცველი, ღრმა და სამართლებრივად სავალდებულო დოკუმენტი, რომელიც ითვალისწინებს ევროკავშირთან მნიშვნელოვან დაახლოებას და მოიცავს ევროკავშირში ინტეგრაციის ძალიან მძლავრ მექანიზმებს. ეს შეთანხმება საქართველოს მისცემს ევროკავშირთან პოლიტიკური ასოცირების და ეტაპობრივი ეკონომიკური ინტეგრაციის შესაძლებლობებს და ითვალისწინებს საქართველოს კანონმდებლობის ყველა სფეროების ძალიან მნიშვნელოვნად დაახლოებას ევროკავშირთან. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საქართველოსთვის. 2013 წლის ნოემბერში ჩვენ ვემზადებით ვილნიუსის სამიტისთვის აღმოსავლეთის პარტნიორობის და სწორედ ამ ჩვენს მოლაპარაკებების ეფექტურობაზე, რამდენად დროულად და ეფექტურად წარმართავთ მოლაპარაკებებს და რამდენად მნიშვნელოვანი საქართველოსთვის დებულებები იქნება ჩადებული ამ დოკუმენტში, მნიშვნელოვნად იქნება დამოკიდებული, თუ როგორი წარმატებული იქნება საქართველოსთვის ვილნიუსის სამიტი. Სწორედ ამ საკითხებზე მსჯელობა გვექნება ჩვენ დღეს პარლამენტში.
Garda amisa minda gitkhrat rom gasuri kuiris chveni sakmianobis mnishnolovani natseli soret am mimartulebit iqo ganxortsielebuli sagareo sakmeta ministrma chaatara shekhvedrebi sakartveloshi akreditirebul diplomatebtan elchebtan rogorc formaluri ise araformaluri shekhvedrebi romelis soret mat informirebas emsakhureboda miznat tu ram dgomareobashi imqopeba es მოლაპარაკებები ევროკავშირთან. Ეს გაკვირვებას იწვევს თუნდაც ის ფაქტი, რომ საქართველოს პრეზიდენტი არ აწერს იმელჩების დანიშნვაზე ხელს, რომელებიც უკვე დამტკიცებული არის საქართველოს პარლამენტის მიერ, იმ პარლამენტის მიერ, რომელიც ხალხის მიერ არის არჩეული, და ამ კენჭისყრის დროს საყურადღებოა ის ფაქტიც, რომ ამ ელჩების კანდიდატურას მხარი დაუჭირა უმცირესობის წარმომადგენლებმაც. Სწორედ ეს ჩვენი წუხილი გავაცანით ჩვენ საქართველოში აკრედიტირებულ ელჩებს გასულ კვირაში შეხვედრების დროს. Მინდა ასევე გასული კვირის მოვლენები მიმოვიხილო მოკლედ, გითხრათ რომ იყო ძალიან წარმატებული ვიზიტი საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ამერიკის შეერთებულ შტატებში. 50-მდე შეხვედრა ჰქონდა მას აღმასრულებელი საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენლებთან, სახელმწიფო დეპარტამენტში, კონგრესში, სენატში, ასევე შეხვდა იგი ანალიტიკური ცენტრების წარმომადგენლებს, სიტყვით გამოვიდა კარნეგის ცენტრში. Და ეს ვიზიტი ემსახურებოდა სწორედ იმას, რომ ამერიკის ხელისუფლების წარმომადგენლებისთვის, მედიისთვის, საზოგადოებისთვის გაეცნო საქართველოში მიმდინარე მოვლენები, ის პოლიტიკური პროცესები, ეკონომიკური რეფორმები, რეფორმები, რომელიც მიმდინარეობს დემოკრატიის და მართლმსაჯულების მიმართულებით, და ძალიან სასიამოვნოა, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის ვიზიტს ძალიან მაღალი შეფასება მოხდა. Gasul Cuirași Gai Marta ASV საგარეო საქმეთა სამინისტროში ჩვენი შეხვედრა ჟენევის თანათავმჯდომარეებთან, მე მქონდა საუბარი თანათავმჯდომარეებთან მომავალ ჟენევის მოლაპარაკებებთან დაკავშირებით. Ერთი მნიშვნელოვანი შედეგი ამ შეხვედრისა გახლავთ ის, რომ მათი მხრიდან ჩვენ ვართ ინფორმირებული, რომ ფორმატი არ იცვლება და ჟენევის მოლაპარაკებები ისევ იმ ფორმატში გაგრძელდება, როგორშიც მთელი ეს გასული 22 რაუნდის განმავლობაში მიმდინარეობდა. Გასულ კვირას შედგა 2-დან 12 მარტს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის დავით ჯალაღანიას ვიზიტი აზიის ქვეყნებში. იგი იმყოფებოდა ტაილანდის სამეფოში, ლაოსში, ვიეტნამის სოციალისტურ რესპუბლიკასა და მიანმარის კავშირის რესპუბლიკაში. ვიზიტის ფარგლებში გაიმართა მისი შეხვედრა აღმასრულებელი და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებთან. აზიის რეგიონი ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის, ძალიან მნიშვნელოვანია ასევე საქართველოს დაინტერესება მათთვის, როგორც ტრანზიტული ქვეყნისა, ასევე მათ თან ბუნებრივია ჩვენ გვჭირდება თანამშრომლობა მნიშვნელოვან საერთაშორისო ფორუმებში, საერთაშორისო ორგანიზაციის ფარგლებში, და სწორედ ამ საკითხებს დაეთმო განსაკუთრებული ყურადღება ვიზიტის დროს. გასული კვირის მოვლენებიდან თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო ასევე ბრაზილიის საგარეო საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილის ვიზიტი საქართველოში. ეს იყო პირველი ოფიციალური ვიზიტი ბრაზილიისგან საქართველოში ასეთი მაღალი დონის. ჩვენ მქონდა კონსულტაციები ბრაზილიის საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებთან. განვიხილეთ ორ ქვეყანას შორის ორმხრივი ურთიერთობის მნიშვნელოვანი მიმართულებები ეკონომიკის, პოლიტიკის სფეროში თანამშრომლობის ყველა მიმართულება, და ასევე დაიგეგმა მომავალი ვიზიტები. აპრილის დასაწყისში შედგება საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი ბრაზილიაში. ბრაზილია გახლავთ მნიშვნელოვანი ქვეყანა ლათინურ ამერიკაში და ჩვენ ქვეყნებთან, რომლებიც წარმოადგენენ ლათინურ ამერიკას, ბუნებრივია ბრაზილიას განსაკუთრებული ფუნქცია და როლი აქვს. გასულ კვირაში შედგა ასევე
vizite pe Sakartveloshi imqopeboda aseve Australiis elchi romelits Ankaridan qparavs da akat saubari sheexo chvens orkhvib urtiertobebs Australiastan tanamegobrobas tanamshomlobas da tsqnari okeanis kveqnebtan chvens urtiertobebs ეხლა მინდა გადავიდე მიმდინარე კვირაში დაგეგმილ მნიშვნელოვან შეხვედრებზე და მოვლენებზე. Გითხრათ რომ დღეს დაიწყო და ხვალ გაგრძელდება საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი აზერბაიჯანში. იგი იქ ოფიციალური ვიზიტით იმყოფება, სადაც საგარეო საქმეთა მინისტრი გამართავს შეხვედრებს რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრთან, აზერბაიჯანის მეჯლისის თავმჯდომარესთან, კულტურის და ტურიზმის მინისტრთან და ბუნებრივია ასევე თავის კოლეგასთან, საგარეო საქმეთა მინისტრთან. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია საგარეო საქმეთა მინისტრის გამოსვლა, გამოსვლა ერთ-ერთ ფორუმზე და რომლის სახელწოდება არის თანამშრომლობის გაძლიერება ტერორიზმის აღმოფხვრის საქმეში, საერთაშორისო კონფერენცია არის და შემ ვიზიტის დასრულების შემდგომ გამართება შეხვედრა პრესასთან და საგარეო საქმეთა მინისტრი უპასუხებს ყველა საინტერესო კითხვას. 24-26 მარტს გამართება საგარეო საქმეთა მინისტრის ვიზიტი ნიდერლანდების სამეფოში, დაგეგმილია შეხვედრები მის კოლეგასთან, ნიდერლანდების საგარეო საქმეთა მინისტრთან. საუბარი იქნება საქართველოს ევროატლანტიკურ ინტეგრაციის ძირითად მიმართულებებზე, იმ საქმიანობაზე, რასაც საგარეო უწყება ამ მიმართულებით წარმართავს და ასევე საუბარი იქნება ნიდერლანდებსა და საქართველოს შორის ორმხრივი ურთიერთობის საკითხებზე, სწორედ ამ ევროატლანტიკური ინტეგრაციის კუთხით. ნიდერლანდების სამეფოში ქალბატონი მაია ასევე გამოვა სიტყვით და იგი საზოგადოებას, ხელისუფლების წარმომადგენლებს აცნობს, გააცნობს საქართველოში მიმდინარე ეკონომიკურ და პოლიტიკურ პროცესებს, დაგეგმილ რეფორმებს ყველა მიმართულებით და ასევე გამართება ორი მნიშვნელოვანი ღონისძიება, მიგეგმება Роттердамში საქართველოს საპატიო საკონსულოების გახსნა და საგარეო საქმეთა მინისტრი სწორედ ამ ღონისძიებას დაესწრება. Იგი ასევე გამართავს საჯარო ლექციას ლეიდენის უნივერსიტეტში და მიიღებს მონაწილეობას კლინგენდაილის უნივერსიტეტში დაგეგმილ მრგვალი მაგიდის ფორმატის დისკუსიაში საქართველოს შესახებ. ასევე მინდა გაცნობოთ, რომ 24 მარტს ჰააგაში საგარეო საქმეთა მინისტრი შეხვდება ევროპის ქვეყნებში საქართველოს საქმეთა დროებით რწმუნებულებს. ეს შეხვედრა სწორედ იმითაა განპირობებული, რომ როგორც მე თავში მოგახსენეთ, ჩვენ არ გვყავს ელჩები ევროკავშირის წამყვან ქვეყნებში და სწორედ ის დიპლომატები, რომლებიც ამჟამად ასრულებენ ელჩის ფუნქციას, ისინი არიან დაბარებული ჰოლანდიაში ევროპის ქვეყნებიდან, რათა მათ მიეცეთ შესაბამისი ინსტრუქციები საქმიანობის შემდგომ წარმართვასთან დაკავშირებით, გამომდინარე იმ სიტუაციიდან, რომელიც შექმნილი არის ელჩების არდანიშვნის გამო. 2012 წლის 20 მარტს ბრიუსელში მოგახსენეთ ასევე დასაწყისში, რომ დაგეგმილი არის ვიზიტი სწორედ ევროკავშირის ასოცირების შეთანხმების მოლაპარაკების დასკვნით ეტაპთან დაკავშირებით. ამ ვიზიტის წინ 20 მარტს არის დაგეგმილი მაღალი დონის შეხვედრა საშინაო საქმეთა გენერალურ დირექტორ სტეფანო მანსერვისთან. ამ შეხვედრაზე ჩვენ გვექნება საუბარი სავიზო ლიბერალიზაციის საკითხებზე. იცით ალბათ, რომ მასტრომის ვიზიტის დროს 25 თებერვალს საქართველოს გადმო
liberalizării samokmedo gegma ჩვენ შევდივართ ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე ამ მიმართულებით და სწორედ პირველ ეტაპზე განსახორციელებელ ღონისძიებებთან დაკავშირებით ან რომელიც თვალისწინებს საკანონმდებლო ფაზას ამ ფაზის დროს საქართველოს განსახორციელებელ მნიშვნელოვან ღონისძიებებზე მექნება მე საუბარი საშინაო საქმეთა გენერალურ დირექტორ მანსერვისთან, ხოლო 21-22 მარტს კი გამართება სწორედ ის მოლაპარაკებები, რომელზეც მე მქონდა თქვენთან საუბარი, ეს არის მოლაპარაკებები ასოცირების შეთანხმებასთან დაკავშირებით. დღეს 18 მარტს ნატო შტაბ-ბინაში ასევე იგეგმება ნატო საქართველოს კომისიის ხდომა მოადგილეების დონეზე, რომელზეც საქართველოს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში სახელმწიფო მინისტრის მოადგილე დავით დუნდოვა გაუძღვება. მასთან იმყოფებიან, მასთან ერთად ამ ღონისძიებაში მონაწილეობას მიიღებენ საქართველოს სასჯელ აღსრულების და პრობაციის საკითხთა მინისტრის მოადგილეები არჩილ თალაკვაძე და სოფიო ჯაფარიძე, რომლებიც მოკავშირეებს მიაწოდებენ ინფორმაციას სასჯელ აღსრულების სისტემაში დაგეგმილ რეფორმების თაობაზე. რაც შეეხება ნატო საქართველოს კომისიის ხდომას, აქ ბატონი დავით დუნდუა წარადგენს, ოფიციალურად წარუდგენს ნატოს საქართველოს 2013 წლის წლიურ ეროვნულ პროგრამას. 2013 წლის 19 მარტს თბილისში დაგეგმილი არის საქართველოს ევროკავშირის ენერგეტიკის, ტრანსპორტის და გარემოს დაცვის საკითხებზე თანამშრომლობის ქვეკომიტეტის მესამე ხდომა დეპარტამენტის დირექტორების დონეზე. ქვეკომიტეტის დღის წესრიგის მიხედვით ხდომაზე განხილული იქნება ბოლო ერთი წლის განმავლობაში ენერგეტიკის, ტრანსპორტის და გარემოს დაცვის სფეროში საქართველოში განხორციელებული რეფორმები და აღნიშნული დარგები ის ფაგლებში საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობის დინამიკა. ასევე მიმდინარე კვირაში 19-21 მარტს გამართება ევროპის საბჭოს ადგილობრივი და რეგიონალური ხელისუფლებათა კონგრესის 24 სესია, სადაც სხვა საკითხებთან ერთად განხილული და მიღებული იქნება კონგრესის მონიტორინგის ხსენება ადგილობრივი და რეგიონალური დემოკრატიის განვითარების შესახებ საქართველოში და განხილული იქნება ასევე შესაბამისი რეკომენდაცია ჩვენი ქვეყნისთვის. აღნიშნულ ღონისძიებაში საქართველო წარმოდგენილი იქნება რეგიონალური განვითარების და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილის თენგის შერგელაშვილის მიერ და იგი სიტყვით მიმართავს აღნიშნულ თავყრილობას. აი ეს იყო მოკლედ ის ღონისძიებების შესახებ, რომელიც მიმდინარე კვირაში არის დაგეგმილი და გარკვეულწილად ჩვენ შევაფასეთ ასევე წინა კვირაში ჩატარებული საქმიანობას. გამბეთ ტელეკომპანია მაესტრო საფოვერძე ბატონ დავით, თქვენ საუბრეთ პარლამენტის თავმჯდომარის ამერიკაში ვიზიტზე, თქვით რომ ეს ვიზიტი საბოლოო ჯამში შეფასდა წარმატებულად, პრემიერმაც თქვა რეგიონალურ მედიასთან რომ იგეგმება მისი ვიზიტი ამერიკაში, თუ არის თარიღი შეთანხმებული და თუ არის მიახლოებით მაინც ცნობილი ვის შეიძლება შეხვდეს პრემიერი ამერიკაში ვიზიტის დროს და კიდევაც კითხავთ თავდაცვის მინისტრმა თქვა რომ პირველად ქართული ქვედან ან ქართული ჯარი მიიღებს მონაწილეობას ევროკავშირის მისიაში, რომ გითხრათ ესეც რას გულისხმობს დეტალურად თუ შეიძლება? მადლობა. მოგახსენებთ, საგარეო საქმეთა სამინისტრო მუშაობს არამარტო ამერიკის შეერთებულ შტატებში პრემიერის ვიზიტზე, არამედ პრემიერის ვიზიტზე ყველა სხვა მიმართულებით ევროპის ქვეყნებში, ასევე საერთაშორისო ორგანიზაციებში. ამ ეტაპზე მე ზუსტ თარიღს ვერ მოგახსენებთ, თუმცა ჩვენ სისტემატიურ კონტაქტში ვიმყოფებით ჩვენს ამერიკელ პარტნიორებთან, ამერიკის შეერთებულ შტატების საელჩოსთან თბილისში, ასევე ამაზე აქტიურად მუშაობს ჩვენი საელჩო ამერიკის შეერთებულ შტატებში. როგორც კი ჩვენ გვეცოდინება ვიზიტის თარიღები, აუცილებლად თარიღები და ასევე ის თუ ვისთან არის დაგეგმილი ხოდრები, ჩვენ აუცილებლად ამას მოგაცვდით. რაც შეეხება თავდაცვის მინისტრის განცხადებას, დიახ, საქართველო აქტიურად არის ჩართული ევროკავშირის ეგიდით, არამარტო იცით თქვენ რომ ნატოს ეგიდით გამართულ სამხედრო ოპერაციებში, ასევე ჩვენ განვიხილავთ ევროკავშირთან
მშრომლობის ფარგლებში საქართველოს მონაწილეობას, შესაძლო მონაწილეობას ევროკავშირის ეგიდით გამართულ სხვა სამხედრო ოპერაციებში, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ სუფთა სამხედრო თვალსაზრისით იქნება, ანუ შენაერთების დონეზე, ან სამხედრო ქვედანაყოფების დონეზე შესაძლებელია ეს იყოს ექსპერტების დონეზე, ანუ მრჩევლების დონეზე ჩართული. ამ ეტაპზე მხოლოდ ამით შემოვიფარგლები, როგორც კი ჩვენ მეტი სიცხადე გვექნება, ბუნებრივია ამის შესახებ აუცილებლად, მაგრამ ეს არ იქნება, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამხედრო შენაერთების დონეზე, ეს იქნება მრჩევლების დონეზე. Უმცირესობას გაჩნდეს სხვა აზრი და ამბობს, რომ ეს არის ოკუპაციის შესახებ კანონის გაუქმების დასაწყისი კიბები და შენ თქვენ როგორ შეფასებთ საერთოდ შეფასება კიბებს? Კიდევ ერთხელ მინდა განვაცხადო, ამ მთავრობის მხრიდან ამბიცია, რომ არანაირი ცვლილება და არანაირი გაუქმება ოკუპაციის კანონის შესახებ არ იგეგმება. იქ იყო ხარვეზები და სწორედ ამ ხარვეზების გამოსწორებაზე არის საუბარი და არავითარ შემთხვევაში ოკუპაციის კანონის გაუქმებას. Da, Europa s-a hotărât să găsească încă de vreun fel mizeră premierma. Rugurile șefasebi, tam mizeră, ramdeni diplomatiuria, rariste cu un șefaseb. Europa s-a hotărât să stea dacă au șirebit, mîndă, încă de vreun fel ganuat să dorom. Es mati reacție bie, pirul rixi, camutua ulia imitro. Mat mieto de vodat. Arasrul informația, xirșem tuvași esi cu cam xrivi subiecturi informația. Zore tami taris campiro be bulirom. Sazoga premieristam taurobism xridan reagireba rom. Sazoga dovași bunebri viar. Chdeba kitxwebi. Tu ra informații saputzu azxteba. Partiis mkhridan aseti pozitsiis gashqereba imistvis rom es ar iqos tsamkhrivi amitom tavroba sajirotsa savadebulo chatval partias მიეცეს შესაბამისი განმარტებები და შესაბამისი ინფორმაცია, ყოველმხრივი ინფორმაცია ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით, ეკონომიკურ რეფორმებთან დაკავშირებით, მედიის მართვსაჯულების, დემოკრატიული ინსტიტუტების რეფორმებთან დაკავშირებით და არ იყოს ეს დაფუძნებული მხოლოდ და მხოლოდ ერთი პარტიის ნაციონალური მოძრაობის მხრიდან მიღებულ ინფორმაციაზე. სწორედ ამით იყო განპირობებული საქართველოს მთავრობის რეაქცია და ეს ძალიან გასაგები არის, მაგრამ მინდა ვთქვა, რომ ევროპის სახალხო პარტია არ არის ევროპა, იგი არის ერთ-ერთი დიდი გაერთიანება ევროპარლამენტში, თუმცა იქ არის სხვა გაერთიანებებიც, არანაკლებ მნიშვნელოვანი გაერთიანებები და არანაკლებ გავლენიანი გაერთიანებები. მე მინდა თქვენი ყურადღება მივაპყრო ერთ ფაქტს, რომ მხოლოდ სახალხო პარტიის განცხადებებზე კეთდება სამწუხაროდ ქართულ მედიაში აქცენტირება, მაშინ როდესაც აი 15 მარტს არანაკლებ გავლენიანმა ევროპის ლიბერალ-დემოკრატიულმა და რეფორმისტულ პარტიის თავმჯდომარემ გრემ ვოტსონმა მან თავისი შეფასება მისცა სახალხო პარტიის ისი ინტერვიუდან, სადაც ამბობს, რომ სახალხო პარტიის შეტევა ივანიშვილის მთავრობაზე სცილდება გონებრიობის ევროპის ერთ-ერთი დიდი და გავლენიანი პოლიტიკური გაერთიანების შეფასება საქართველოში მიმდინარე მოვლენებთან და ამიტომ მე გთხოვთ, რომ როდესაც ვაშუქებთ საქართველოში მიმდინარე მოვლენებს და გვაქვს ყურადღება მხოლოდ სახალხო პარტიაზე, იქ სხვა არანაკლებ მნიშვნელოვანი გაერთიანებების განცხადებებსაც მივაქციოთ ყურადღება. მიღებას. პატა ზაქარაიშვილმა თქვა, რომ თუ არ მოხდა რატიფიკაცია, ის ხელშეუშლის ევროკავშირთან ვიზების ლიბერალიზაციის ხელშეკრულებას. რამდენად სავალდებულოა ეს იმისთვის, რომ ევროინტეგრაციისთვის რამდენად შეუშლის? მოგახსენებთ, ეს არის ვალდებულება, რომელიც საქართველომ აიღო 1999 წელს ევროპის საბჭოში გაწევრიანების დროს. ბუნებრივია, ყველა საერთაშორისო ვალდებულება, რომელიც საქართველოს აქვს აღებული, ეს შესასრულებელია, მაგრამ აქ ჩვენ გვჭირდება, აქ ალბათ პარლამენტმა უნდა იმუშაოს ამ საკითხზე და მე დარწმუნებული ვარ, რომ ის განსაკუთრებული ყურადღებით მოეკიდებიან
da, ești punul că dați cu atele ba, cei eronul interesabil se ikneba da puț nebuli, romesat parlamentul mi-i reps, es aranaira tarșe ușlis, hel sakartolos eurocapșii și integrațias, dar spune buli varom, cei eronul interesabil da camom dinare ikneba mi-i rebuli, că dați cu atele ba parlamentul, da, store taki da camom dinare, ყველა ის ვალდებულება, რომელიც საქართველოს აქვს აღებული ევროკავშირის, იქნება ეს ევროკავშირი, ევროპის საბჭო თუ სხვა გაერთიანებები, ეს რა თქმა უნდა შესაძლებელია, მაგრამ ბუნებრივია ჩვენი ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით. Მოგესალმებით, მაინტერესებს ჟენევის მოლაპარაკებების დროს რა თემები განიხილება, თუ შეიძლება რო ისაუბროთ და ჩაგეძებით ევროპის სახალხო პარტიასთან დაკავშირებით, რამდენად ასე ვთქვათ მიაღწია მიზანს იმ მიმოწერამ, რაც იყო ვთქვათ გამიზნული, ნაწილობრივ კი ისაუბრეთ, მაგრამ რამდენად გამოიღო შედეგი აი მიმოწერებმა. Ჟენევის მოლაპარაკებებს რა შეეხება, ჟენევის მოლაპარაკებების ფორმატი გულისხმობს ორი მიმართულებით მოლაპარაკებებს. ეს არის პირველი ნაწილი, რომელიც პირველი ჯგუფი, რომელიც ჟენევის ფორმატში მიმდინარეობს, ეს არის ძალის არ გამოყენების შესახებ მოლაპარაკებები, და მეორე ნაწილი, რომელიც ტოლვილების დაბრუნებას და აფხაზეთში და ცხინვალის რეგიონში ჰუმანიტარული საკითხების განხილვას ეხება. Სწორედ ამ მიმართულებით განვითარდება და წარიმართება მოლაპარაკებები შემდგომ რაუნდში, 23 რაუნდში. ხოლო რაც შეეხება სახალხო პარტიისთან მიმოწერას, ვთვლი, რომ აუცილებელი იყო ამ განმარტებების გაკეთება. იქიდან გამომდინარე, რომ ალბათ სახალხო პარტია, ევროპის სახალხო პარტია ცალმხრივ ინფორმაციებს იღებს ნაციონალური მოძრაობის მხრიდან. ეს გასაგებია, რადგან ისინი ერთი შემადგენელი ნაწილია, ნაციონალური მოძრაობა არის სახალხო, ევროპის სახალხო პარტიის გაერთიანების წევრი, და საჭიროებდა დამატებით განმარტებებს. მე მინდა გითხრათ, რომ სწორედ ისევ დაუკავშირო ამ ელჩების არ დანიშნვის თემას, იმიტომ რომ ჩვენ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში საელჩოებს ვაწვდიდით ინფორმაციას სწორედ ამ მიმართულებით, რეფორმების გატარების თვალსაზრისით, ეკონომიკური მიმართულებით, დემოკრატიის, დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების თვალსაზრისით, მედიასთან დაკავშირებით, რა ნაბიჯებს დგამს საქართველოს ხელისუფლება. ეს ინსტრუქციები გზავნებოდა საელჩოებში, ნილი ყოფილიყო ყველა საერთაშორისო ორგანიზაციაში მედიისთვის და ასევე საზოგადოებისთვის. მე არ ვიცი, მე რამდენად, ალბათ ეს იმითაც იყო განპირობებული, რომ სახალხო პარტიას ეს ინფორმაცია არ აქვს, იმითაც იყო, რომ ალბათ ჩვენმა საელჩომ იქ შესაბამისი ინფორმაცია ვერ მიიტანა სათანადო ადრესატამდე. ეს ალბათ იმითაც არის განპირობებული, რომ ამდენი ხანია ჩვენ ელჩის გარეშე ფუნქციონირებთ ევროპის ბევრ ევროკავშირის წამყვან ქვეყანაში. სწორედ ამიტომ კიდევ დამატებით გახდა საჭირო ამ განმარტებების გაკეთება უფრო მაღალი დონიდან, მთავრობის დონიდან, რათა დეტალურად ყოფილიყო სახალხო პარტია ინფორმირებული. ერთი საქმეა ამ ის მიიღება და მეორე, რამდენად სწორად ხდება მისი აღქმა და რამდენად არის მეორე მხრიდან სურვილი, რომ ეს ინფორმაცია იქნას გათავისებული. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ამ მიმართულებით სწორი ნაბიჯები იქნა გადადგმული, და ამავე დროს ჩვენ საზოგადოებაში ჩნდება კითხვები. ჩვენ მთავრობას, რომელსაც ურთიერთობა პირველ რიგში გვაქვს ჩვენ საზოგადოებასთან, ჩვენი საზოგადოების, ჩვენი ამორჩეული წინაშე უნდა ვიყოთ აბსოლუტურად მართლები, რათა არ იყოს არანაირი ხინჯი ჩვენ საზოგადოების არც ერთ წარმომადგენელს არ ქონდეს ხინჯი იმასთან დაკავშირებით, რომ ევროპა და იქ მყოფი დიდი გაერთიანებები, პოლიტიკური გაერთიანებები იქნება ეს, თუ სხვადასხვა პარტიები არ არიან ინფორმირებული საქართველოში მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. სწორედ ამით იყო ეს ყველაფერი განპირობებული. Telecompania Imedi Tamar Bubashvili. Kitva anumili gaimzavra tu ara jgupi da anu ra etapze khas proces.
Diac, ce am tăiat nobilia romes, grupii unda caim, zavros, mes tarihe sustatue, vermogaxane, drodisun, da, șed, gese, șehodra, magram, tuiton is pacti rom, business oris, contacte vidai, scoaris, holdam, holod, misa salmebeli, es arisip, store team pozitivuri, camuzahilim, șehodra bisaromelic, gai marta, zura baba și desada, mis colega șoris, ori raundi gai marta, soret am raundze iho, sau bari, sacartul să da ruse șoris, economicul urtiertobe bisahat genaze, zalian mișnul lovania, da, argiarom am șehodra ma, aseti concretul ida pozitivuri și de gebi gamoires. Aserom, es mholodam holod, misa salmebelia, da, mi-a gansa cutrebit cu ene curat reba gaumahulo, impact rom. Am economicul urtierto, pact zeromi, am economicul urtierto bis ahdgena, zalian pozitivurat apasepsa, aseve, ceni, da, sau le teli partnere, americii șerte, buli state, bi, Europa și din, dam, incit albat cu ene. Sodet amastan dakavshirebit garkveuli minishnebebi da ganchadebebi gaketda Washingtonshi rogorts kongresshi ise sakhmelnipo departamentshi. Didi mandoba.